ადამიანი, აი მე მაგალითად ეხა წინა სააკაშვილის ხელისუფლების დროს აქტიურად ვიბრძოდი იმ რეჟიმის წინააღმდეგ და გარკვეული განცხადებებიც ჰქონდა მათ მიმართ და აი წარმოიდგინეთ ესეთი შემთხვევა რა, რომ მიდიხარ ქუჩაში ცოლშვილთან ერთად და პოლიცია გაჩერებს და გეუბნება. თქვენ ბრძანდებით ნიკოლოზ ჯავანაძე მეუბნებიან, ეხა ამას ბევრგან არ მითქვია ეს თქვენთან ვიძახი. მე ვთქვი კი მე ვბრძანდები. თქვენ დაკავებული ბრძანდებითო. აი ხა ეს რო გავი ეხა მითხრა ეს ფრაზა როდესაც მითხრა, ნუ მე ეხა ნუ რაღაც სასიამოვნო მოსასმენი არ არის და ფერი გადამივიდა. ეს რომელ წელს მოხდა? აი ეს 2011-ში რა და ფერი გადამივიდა, ეხა იმიტომ რომ არავითარი რო არ ელოდები, არც არახა კანონთა კონფლიქტი არ ქონია და მე რო გადამივიდა, ფერი მითხრა კაი გეხუმრებ. იცი რა, როდესაც ეხა ჩვენ ვლაპარაკობთ, აი რით შეიძლება კანონთან, როდესაც ადამიანი კონფლიქტში არ არის, არასდროს არ ქონია რაღაცა პრობლემა და როდესაც გეუბნებიან შენ დაკავებული ხარ, შეიძლება მარტო ამის გამო გაკისხდეს ადამიანს გული, ხო?